Prezidentul impeachment-ul მიმდინარე კვირას ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის გადაწყვეტამდე თითქმის ორი კვირით ადრე უყრიან კენჭს. Prezidentul გადაყენებას ასი ხმა სჭირდება. Ქართული ოცნება თავს იზღვევს და ამბობს, რომ საჭირო რაოდენობის მოგროვება ნაკლებად რეალურია. Თუმცა მართველი პარტია თავს უკვე გამარჯვებულად აცხადებს. Სალომე ზურაბიშვილს ირაკლი კობახიძემ, რომელიც საკონსტიტუციო წარდგენის ავტორია, კოჭლი იხვი უწოდა. Ოპოზიცია impeachment-ს ევროინტეგრაციის საპოტაჟად აღიქვამს და პრეზიდენტის გადაყენებას ხმას არ მისცემს. Მაინც რჩება თუ არა ქართულ ოცნებას შანსი თავი მოუყაროს ას დეპუტატს და რა შეფასებები ისმოდა დღეს პოლიტიკური სპექტრისგან. Სოფო ვარდიაშვილი გვეტყვის. Cartul ოცნება თვითონაც ამბობს, რომ ას ხმას, რაც საჭიროა იმპიჩმენტისთვის, ვერ აგროვებს. Ყოველ შემთხვევაში პროცესი უკვე ამ კვირაშივე წარიმართება. Ორი კვირა აქვს პარლამენტს იმისთვის, რომ სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ იმპიჩმენტის საკითხი განიხილოს და ეს ამ კვირაში მოხდება, რადგან სასესიო კვირაა და ხვალ უკვე გაიწერება დღის განრიგი საკითხის განხილვისა და კენჭის ყრისთვის. Ქართულ ოცნების წარმომადგენლებმა მიიწვიეს სალომე ზურაბიშვილი პარლამენტში, ყოველ შემთხვევაში თქვეს, რომ Parlamentul este amuzat de mare gânmata romas canonii toalistilor, dar gaugzaunian motivas președintele aparat. Rom tu salome zurabișul a acusurile și uțlia daestros proces. Sădat mișit hanam de băbidan gada gane bagane xileba. Parlamentul și uțlia moițuios piri vins mimarta simpicme de sacet chiar gânchilbași monatulios misagebat. Când dau capșir debit președintele aparat, stau vikit ca tu ekneva mas survili monatile obis. Sa Constituția sa samartlos gadat scotile bishem de gromulmat. Președintele smir Constituției s-a ruva da adgina. Ahle salome zurabișul is impeachment. Parlament și unda ugaron keci. Cartul iot nebistui sa samartlos gadat scotile ba samartle brivadat sta politicura dat gamartle bulia. Ta schwanairi gadat scotile bis molodini arts conia. Dar ceva, americul terminologia rom camu ihono, te greți odebul, ochul ihot, romelic uskuliske mimol, colectiv național zdravobas, arisate în nebul. Am americului terminologii ce ițuala Salome Zurabișvili șepaseba hutițli șemdeg, roța Irakli Kobakhidze mas principul arcevan suțodebda. Es 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროს იყო, როცა Kobakhidze Zurabișvilis მხარდასაჭერ კამპანიაში, საარჩევნო ბანერებზე Zurabișvilis ნაცვლადაც მონდომებით პოზირებდა. Ახლა ამბობს, რომ პრეზიდენტმა პოსტი თვითონ უნდა დატოვოს. Salome Zurabișvili უღალატა საქართველოს კონსტიტუციას და საქართველოს კონსტიტუციაზე დადებულ ფიცს. Ის აღარ არის ღირსი საქართველოს პრეზიდენტის მაღალ სტატუსს ატარებდეს. Salome Zurabišvilis რომ ჰქონდეს შერჩენილი ელემენტარული ღირსება, ბუნებრივია საგუნისო სასამბლოს მიერ საქართველოს კონსტიტუციის დარღვევის დადგენის შემდეგ, ის მყისიერად გადადგებოდა საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობიდან. Ის დღიდან უკვე მხოლოდ ფორმალურად განიხილება საქართველოს პრეზიდენტად. Am poziția strulat iziareben de impeachment is kenchis khrisas. Kartuli otsnebis mkhares da icharen martvel partias formalurat gamoqopili khalkhis zalis tsarmomadgenlebi da evropeli sotsialistebi romlebits formalurat opozitsias tsarmoadgenen tumtsa prosakhelisuflebo pozitsias atareben. Vero iqo misi mrcheveli, ratkma unda urchevdi imas rom tsutsa da uare shoris gaeketebina alternativa tsudze. Meoria is rom sakonstitutsio sasamartlosats ki ar daujeros da amis mere ზიდოს ისტვირთი, რასაც ქვია კონსტიტუციის დარღვევა. Ზურაბიშვილმა რომ რაღაც თავისი ადგილი დაიკავა საზოგადოებაში, ამისთვის ყველაზე მართებული იქნებოდა, რომ მან თავისი ნები დატოვოს ეს პოსტი. Ყველა ამ ჯგუფის გათვალისწინებითაც ქართულ ოცნებას იმპიჩმენტისთვის საჭირო ხმების მოგროვება არ შეუძლია. Ის ას ხმას ვერ აგროვებს. Სრული ოპოზიციური სპექტრი ამბობს, რომ იმპიჩმენტს მხარს არ დაუჭერს. მათთვის ეს პროცესი ევროინტეგრაციის საბოტაჟს ნიშნავს და კიდევ ერთხელ მიანიშნებს, რომ სასამართლო დამოუკიდებელი არ არის. Realuat ქვეყანაში აღარ დაგვჭა ეს გადაწყვეტილება ამის დასტურია რაიმე დამოუკიდებელი ორგანო რომელიც სახელმწიფოებრივ გადაწყვეტილებებს მიიღებს სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე ყველაფერი ექვემდებარება ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის ვერტიკალს ამ რუსულ ოცნებას ბიძინა ივანიშვილმა დაეკმაყოფილა და თავის ესე ვთქვათ ორი ნება პირველი ასიამოვნა რუსეთს და დაერგულება კიდევ ერთხელ დაუმტკიცა და მეორე დასაჯა თავისი ჭკუი ძალიან ზურაბშვილი თავისი ბოღმა და დაეკმაყოფილა ნიშნები რომ რეალურ საქმეებზე ქართული ოცნება და სალომე ზურაბიშვილი ერთმანეთს ებრძვის ეს არ ჩანს. Შესაბამისად ამით ხდება ეგრეთ წოდებული პროდასავლელი ამომრჩევლის მოტყუება. Მზავნილი რა არის პარტნიორებისთვის, ქვეყნისთვის რომ პრეზიდენტი იმის გამო რომ უცხოელი ლიდერებს შეხვდა კანდიდატის სტატუსის გამო უშჯით. Დასჯა არის, იმპიჩმენტი არის დასჯა. Პასუხისმგებლობის აკიდება ხო? Მე იმეც ვიტოვებ რომ საქართველოს პარლამენტში არ იქნება 100 ადამიანი ვინც იტყვის რომ დიახ პრეზიდენტმა დავსაჯო და ევროპის გამო. სხვა თქმა უნდა ჩათის საშუალებით მარტო
მოსამართლე კოლეგიის უმრავლესობამ 6 მოსამართლე პრინციპში გამოიტანა ის დასკვნა, რა დასკვნაც მათ შეუკვეთეს. Impeachment-ის განსახილველად პარლამენტს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ ორი კვირა აქვს. კენჭის ხრა ამავე კვირაში გაიმართება, რადგან სასესიო კვირა. ხოლ პარლამენტის ბიუროსა და შემდეგ პლენარულ სხდომას წარედგინება დადგენილება საკითხის განხილვისა და კენჭის ხრის გრაფიკის შესახებ.